Русули капитали картул экономика шисия сакмаут урцелия да мравлис ткмели. Саакашвилис халисуфлебис мартвеллобис периодчи 2004-дан 2012 წლამდე русули компаниების ხელში 30-ზე მეტი ქართული კომპანია გადავიდა. Მათ შორის არის სტრატეგიული და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ობიექტები. Ქართული ჰიდროელექტროსადგურების დიდი ნაწილი, მათ შორის ენგურჰესი, ჟინვალჰესი, ხრამისა და ვარცხნიჰესის კასკადები. Უმეტესობა კომპანია რაუესის საკუთრება. Რუსული კომპანიები ფლობენ აჭარისა და თბილისის წყლებს, წყლისა და ელექტროენერგიის გარდა საქართველოში რუსების ხელში ბუნებრივი არის, რომელიც გაზპრომის საკუთრება. ჰესები, ენერგობლოკები, მაღალი ძაბვის გადამცემი ხაზები, ქართული ოქრო, აზოტი, ზესტაფონის ფერო, მთელ ქართულ ეკონომიკას ფაქტობრივად რუსეთი აკონტროლებს. ენგურჰესი, ჟინვალჰესი, რიონჰესი, კომპანია ბილაინი, აზოტი. ეს იმ კომპანიების არასრული ჩამონათვალია, რომელთა მუშაობაშიც რუსული კაპიტალი გადამწყვეტ ფუნქციას ასრულებს. 2004 წლიდან დღემდე რუსული ფული სრულადან ნაწილობრივ საკონტროლო პაკეტის დონეზე 30-მდე ქართულ კომპანიაშია გადანაწილებული. ამის შესახებ ქართული ოცნების Facebook-ის გვერდი საჯარო რეესტრზე დაყრდნობით იუწყება. Ძალიან მნიშვნელოვანი ქართული ობიექტების გასხვისება რუსეთის სახელმწიფოზე ან რუსეთის სახელმწიფოს უმაღლესი ეშელონების წარმომადგენელთა ახლო წრეზე ცხადია ძალიან ბევრი კითხვა იბადება. ის რომ რუსეთზე გასხვისებული ან მართვის უფლებით გადაცემული კომპანიების სიაში სტრატეგიული ობიექტები, მათ შორის ჰესებიც მოხვდა, პრობლემას არ წარმოადგენს მართველი გუნდისთვის. ისინი მიიჩნევენ, რომ რუსული ფული პრობლემას პოლიტიკაში წარმოადგენს და არა ეკონომიკაში. ეკონომიკაში საქართველო ამ წლების განმავლობაში სრულიად ღია პოლიტიკას ატარებდა და მათ შორის რუსული კომპანიებისათვის არავითარი აკრძალვები არ ფუნქციონირებდა. Რუსული ბიზნეს ინტერესები სტრატეგიული ობიექტების გარდა იკვეთება მობილური კავშირგაბმულობის კომპანია ბილაინში, ყოფილ გაერთიანებულ ქართულ ბანკში, რომელიც ამჟამად ფიტიბი ბანკის სახელითაა ცნობილი. Რუსული ბიზნესი აკონტროლებს ასევე ქართულ წყალსაც, რომლის 100%-იანი წილის მფლობელი კომპანია Georgian Otheren Power-ია. ყოველთვის არსებობს საფრთხე იმისა, რომ რუსული მხარის მიერ რუსული სახელმწიფო კაპიტალის ხას უსვამ რუსული სახელმწიფო კაპიტალის მფლობელობაში მყოფი სტრატეგიული ობიექტები შესაძლებელია გამოყენებული იქნან გარკვეული პოლიტიკური მანიპულაციისთვის. Რუსული კომპანია პრომიშელ ინვესტი ფლობს ზესტაფონის ფეროს, აზოტს, მადნეულსა და კვარცის. Რუსული ინვესტიციებია განხორციელებული ქართულ ჯანდაცვაშიც. Კერძოდ, კომპანია ბატუსი მართვის უფლებით ფლობს თბილისის ნომერ პირველ კლინიკურ საავადმყოფოს.